მოქმედების ადგილი პარიზი, ლოკაცია რუსუდან ფეტვიაშვილის სახელოსნო და ფონი ეიფელის კოშკი. მეტი მხატვრისთვის არც არაფერი არის საოცნებო ალბათ, გარდა იმისა, რომ კონდეს ფანტაზია, სურვილი და განცდა და ემოცია იმისა, რომ ხატო. აი ეს არის ის იდეალური მოცემულობა, რომელიც თქვენთვის, როგორც ხელოვანისთვის, სრულიად საკმარისია. Намდვილად ეგრე უბრალოდ უფრო იდეალური იქნება, თუ ეს ჩემი საკუთრება იყოს. ეხა ეს სამ შემთხვევაში ხოლმე დროებითი მაცხოვრებელი ვარ, ასე თქვა, ჩვენ ერთი 20 წელი ალბათ გვაქვს უკვე სახელოსნო თემური ცოცხალი იყო. მაშინ აქ ვრჩებოდით ხოლმე და აქ ცხოვრობდით, აქ მუშაობდით. ეხლა უბრალოდ ჩამოსვლის დროს დღისით მოვდივარ, რაღაც ნამუშევრები არ დატოვებული, რომელსაც ვამთავრებ ხოლმე და მე ისევ კონფრონტდები სასტუმროში, აქ ღამის უკვე აღარ ვათო. Парижи сиқварулис калакия, ро чамодихар упро мец фикроб темузе. Эхла амцочи эс гзновები ისე მაგ გადაკეტილი მაგ და როცა ჩამოვდიოდით ხოლმე ვზნობდით რომ იცვლებოდა რაღაცა. ხდებოდით ხოლმე ყოველთვის ჭვილრის ბაღში, როცა ზაფხული იყო ხოლმე საღამოობით და საიყო ძალიან ფერადოვანი. თითქოს აი ამ ფერადოვნების ნაწილი ხდებოდი და ყველა გზნობა ცოცხლდებოდა და რაღაცა გზნობდი რომ სიყვარულისთვის ადამიანი ხარ მზად. რაც თქვი, ამაზე არ მიფიქრია, მაგრამ მეც რაღაცა გადაკეტილი მაგ და ჩემთვის ახლა თითქოს ნასრისფერია ყოფა. ამ ყოფას ჩვენ მართავთ? ადამიანი რის მისაღებადაც არის მზად იმას იღებს. თუ ხარ მისაღებად რომ მიიღო სიყვარული იღებს სიყვარულს, თუ ხარ მისაღებად რომ მიიღო წარმატება იღებს წარმატებას, თუ ხარ მზად რომ მიიღო რაღაც სიახლე იღებს სიახლეს, თუ შემზად არ ხარ ის გვერდზე გაკივლის. აი დაახლოებით ეგ მომენტი არის. მიუხედავად იმისა რომ რუსუდან სახელოსნო აქ საფრანგეთში მონმარტზე დაახლოებით 30 წელი არ ყოფილიყო, ხო? არ ყოფილიყო. ეხლა ვიხსენებდი ყველა ჩემი დიდი საგანძი რაც იყო ძალიან რაც მიყვარდა მთელი ბავშვობა ჩამოკიდებული მქონდა კედელზე პლუს ლოტრეკის დიდი აფიშა იყო და სადღაც აქ მიყიდა შეიძლება ეს იყო ეს გალერეა იყო მაშინ ერთი 30 წლის წინ იყო ეგ ამბავი და ალბათ რაღაცები შეიცვლებოდა და კიდე ვიყიდე ორი პატარა ნახატი მაშინ კულტურის დღეები იყო და საფრანგეთის ალჩონ დამპატიჟა აქეთკენ იყო გაგანიეს საბჭოთა კავშირში და პარიზში მოხვედრა იყო კი ფურთულისი ალბათ ხომ მე 12 წელს ვიყავი მაშინ რადგანაც პატარა ვიყავი ამიტომ დედაჩემის გამო ყვა და სასიამოვნოდ მახსენდება, იმიტომ რომ პირველი ის იყო რა გასულა იყო საბჭოთა კავშირიდან ამ ნაცრისფერი გარემოდან სრულიად და უცებრო აღმოჩნდები ფერადოვან თავისუფალ სამყაროში ეს იყო დაუვიწყარი. პირველად რომ ჩამოვედი პარიზში, გათენდა თუ არა ეგრევე გამოვედი სასტუმროდან და დავიწყე პარიზის ქუჩებს სიარული სწრაფი ნაბიჯით როგორც პაში პარიზელები დადიოდნენ სწრაფად და მოკრებელად. რომ ვითომ მეც პარიზელი ვარ. აი მას შემდეგ რა ძალიან ისეთი ქალაქია ჩემთვის. ძალიან ახლობელი, აი სახლში როგორც გზნობ თავს, ისე გზნობ აქაც. ყველა ადამიანი და განსაკუთრებით ქალები გზნობენ საკუთარ მნიშვნელობას. ვიღაცა თვლის, რომ ის არის იმიტომ, რომ იყოს ქალი, იყოს შეყვარებული, იყოს რაღაცა მეორე ნახევარი. ვიღაც თვლის, რომ ის გაჩნდა იმიტომ, რომ მისი მთავარი სურვილი და მომაწონებელი არის კარიერა. ვიღაც ისთვის შემოქმედება. შენ როგორ ფიქრობ, შენი ნატური უფრო ხელოვანი მხატვარი რუსუდან ფეტვიაშვილი ხარ, თუ უფრო მეუღლე და ქალი რუსუდან ფეტვიაშვილი? რა ვიცი, ყოველთვის მე მგონი მაინც უფრო ხატვარი. კი. ჩვენს არაჩვეულებრივ მეუღლეს, რომელიც მე განსაკუთრებულად მიყვარდა, სულეთ გამორჩეული იყო. მას უბრალოდ ჰქონდა გაცნობიერებული შენი მნიშვნელობა. ფერის შემწყობი იყო, რომ შენ როგორც ხატვარს ყველა პირობა ჰქონოდა მუშაობისთვის. ეს იშვიათად ხდება, რომ კაცები მიეძღვნებიან ხოლმე ხალხელოვანებს სამწუხაროდ, მაგრამ იშვიათად. იშვიათად ხდება, მაგრამ ასე ვთქვათ, მაინც ვცდილობდი, რომ დაბალანსებული ყოფილიყო, რომ თვლად ჩემს მიმართ მოძღვნილი არ ყოფილიყო. თემური თავის და უჩუმრად იმდენ რამეს აკეთებდა, რომელიც მე გულ თავისით კეთდებოდა სხვათაშორის. ემოციური ხარ? ემოციური ვარ, მაგრამ სენტიმენტალური არ ვარ. კერე შეიძლება ვიცოდე, მაგრამ ძალიან იშვიათად და ძალიან მარტოცა ვარ. შენი ხასიათი მოგძალებული, ჩუმად საქმის კეთება. და
შენზე ვიგებთ რაღაც მნიშვნელოვან პროექტებს, რომელიც ესე ხდება ევროპაში, ევროპის გარეთ, მაგრამ შენ ამას არ აფიშირებ და არ ახმოვან. როგორ ფიქრობ, ეს ხელოვანისთვის ცუდი მხარე ხო არ არის, რომელიც ერიდება საკუთარი წარმატების პოპულარიზაციას? სხვა შორზე ნანაჩემმა მითხრა ერთხელ მახსოვს, რომ ბავშვობაში ძალიან ბევრი ჟურნალისტები მოდიოდნენ. ჩემ დანახან სკოლაში მატკებოდნენ, ხანმე ინსტიტუტში. მე მითხრა, რომ ისე შენ ვიცი რა, ძალიან ბევრ დროს ხო არ ხარჯავ საკუთარ თავზეო. ანუ რა გინდაო შენო, მსახიობი შენ არ ახარო, მომღერალი შენ არ ახარო, შენ ხარ მხატვარი, რომელიც უნდა იჯდეს და იმუშაოს. მხატვრის ერთადერთი მოვალეობა ის არის, რომ იჯდეს და აკეთოს ის რაც საჭირო და რასაც თვითონ გზნობს, გულწრფელი იყოს თავის იმაში, არ შეეუშინდეს, არავისი აზრი არ გაითვალეს წინას, იმიტომ რომ მხატვარს აქვს იმისი დამოუკიდებელი აზროვნების უფლება და საშუალება, რომ თავისი აზრი დააფიქსიროს ნებისმიერ შემთხვევაში. მამაჩემის ამ აზრმაც მუდმივად ჩემზე დატოვა, ვთქვათ, შეთავაზებულად მივხვდი, რომ ერთადერთი მხატვრის მოვალეობა არის ფატოს თავისთვის წყნარად და ჩუმად. უსტა მე სულები ხომ ამ ისტორიას რომელიც ბაბუა შენს ეხება და მინდა ახლა ჩვენ მაყურებლისთვისაც მოყვე, როდესაც ის იყო უნივერსიტეტის ლექტორი და ჩვენ ერთხელ გადაწყვიტა რომ დაენებებინა ლექციის საკითხისთვის თავი და წამოვიდა უნივერსიტეტიდან. მოვიდა სახლში და რამდენიმე დღეში მოადგნენ სტუდენტები მთელი ჯგუფი და თხოვეს რომ დაბრუნებულიყო და გაეგრძელებინა ლექციების საკითხვა და მან თქვა რომ მე ვეღარ შევძლებ ლექციის ჩატარებას, რადგან თვალებში სხივი გამიქრა. რა შემთხვევაში უკრებათ ადამიანებს სხივი თვალებში? თითქოს რომ აღარ არიან სხვებისთვის ძალიან აუცილებლები და როცა ის ასე გონია მას, რომ ფუნქციას კარგს, თუ მომაჩემს ეუნებოდა რა და ისე ბაბუა ჩემსაც რანაირად შეიძლება, რომ ამდენი შვილი ყავს, ყველა გიждდება, შვილიშვილები გიждდებიან, რომ შენ ფუნქცია დაკარგო ადამიანმა. მაგრამ არის რომ ადამიანს ეტოვა რაღაცების კიდე უფრო მეტი სურვილი აქვს, მეტი მოთხოვნილება აქვს, ვერ დაიხარჯა, ან ისე ვერ წარმოაჩინა. სხივის დაბრუნება შესაძლებელია? თვალებში სხივი ყოველთვის გექნება დაბრუნებული, თუ საკუთარ თავსთან ხარ ჰარმონიაში. ძალიან დიდი პრეტენზია არა გაქვს გარემოს მიმართ და თუ იღებ იმას როგორც არის, იმიტომ რომ აი ძალიან ბევრი პრობლემები გვხვდება და მე პირადად შემთხვევაში ძალიან ძალიან დიდი პრობლემები შეხვდა და ზოგი გადავლახე, ზოგი ვერ გადავლახე, ზოგი დარჩა გადაულახავი. მახსოვს ვაფორმებდი წიგნს თეოდორ და კვირელის წმინდა მამებზე, იყო პეტრე ისტორიები განდეგილ მამებზე, სადაც მე-4 საუკუნეა რა, მე-3 საუკუნე. ერთ-ერთი წმინდანის ის იყო პატარა ჩანართი, რომ ძალიან პატარა წინა ოთახი ჰქონდა რა, ცენაკი. ან თვითონ ძლივს ეტეოდა. და რო წავიდა სადღაც მოსალოცად, რო ჩამოვიდნენ, გაფართოებული დახვდა რა ეს ცენაკი და ძალიან დატოქსა ესენი, როგორ რატო გამიფართოვეთო ეს სენაკიო? მეო აქ შევიწროვდებიო, სამაგერტო საში მექნებო, დიდი ფართო, დიდი ადგილიო და რაც ისეთი საყვარელი და გულუბრყვილო დათქმა იყო, რა შევსავს უთხარი. აი როგორი უნდა იყოს ადამიანი? რაღაცა რა, დაიხიე ცოტა უკან და რაღაც ისე შეხედე და ყველაფერს. და მომეხმარა სხვა შორის ეგ. როცა საქართველოს სიყვარულზე ლაპარაკობდი, უმეტეს წილად სულ გონია რომ სადღეგრძელოს სვამი. შენ ხარ ის ისეთი გამონაკლისი, რომელსაც ისე მჯერა, რომ აი სიგიჟემდე გიყვარს შენი ქვეყანა. აი ეს სიგიჟემდე, ეს სიტყვა უხდება შენ სიყვარულს საქართველოსადმი. აი ამას წინათ მითხარი, რომ ხალხურ სიმღერას ვეღარ უსმენ, იმიტომ რომ იმ ხელას სევდა, რომ ჩემი ქვეყნის მალე განვითარებაზე ფიქრში მიშლის ხელს. აი როგორ გონია შენი სურვილები საქართველოსე? როდის იქნება უფრო წელში გამართო? ნატრაც არის და დიდი სურვილიც არის და რწმენაც არის, რომ საქართველოს თავის ლამაზ ადგილს მოძებნის მსოფლიო თანამეგობრობაში და თავისი ნიშა ექნება და რაღაცა სიკეთეს შეიტანს აი დედამიწაზე. ჩემთვის პირადად ბევრამეში ხარ მაგალითი გულწრფელად. მადლობა ნიკა. ამიტომ აი ჩემთვის, ჩვენი მაყურებლისთვის მნიშვნელოვანია, რომ შენ აი ამ შენი სიმშვიდით, გაწონას უნებლობით, შენი კეთილშობილებით რაღაცა ეს ნეობრივი მაგალითი იყოს შენს ქვეყანაში და მე მინდა ჩანფრთელობა, წარმატება გისურვო და სულ იმდენი მოსაყოლი იყოს, რომ დავდიოდეთ ასე ქალაქ-ქალაქ. თქვენთან ერთად. მადლობა. მადლობა. თქვენთან ერთად. მადლობა.